Dideba da madloba ğmerts qvelaprisatvis. Madloba ğmerts imisatvis, rats iqo, rats aris da rats ikneba chven tskhovrebashi. Madloba ğmerts imisatvis, rom mogvetsa sulieri da fizikuri zalebi. Aguesulebina samto liturgia da ziarebuli qavi ceshmaritat patiosansa sisksa da khortsa uplisamtisa da matskhorisa chvenisa Yesu Khristes. Amundides saidumlos, romelsats ğmerti kvitsqaroebs sodvili da mankieri gulis mkhone katsobriobas. Ჩვენს განსაცმენდელად ცათა სასუფეველში და მარადისობაში დასამკვიდრებლად ყველას გულითადათ მოგილოცავთ ქართველთა განმანათლებლის ჩვენი დედის ღირსი ნინოს ხსენებას შეგვეციოს მისი ლოცვა კიდევ ერთხელ მის მასში დამკვიდრებულმა ღვთისმადლმა შემოიაროს ყველა ჩვენთაგანის გულში შემოიაროს ყველა საქართველოში მკვიდრი ადამიანის გულში და შეახსენოს ადამიანს მისი ქრისტიანული პასუხისგებლობა. როგორც ოდესღაც ძალიან ძიმე მდგომარეობაში, წარმართულ მდგომარეობაში მყოფი ერი მოაქცია მან. თქვენ წარმოიდგინეთ, არაუმეტეს, ვარაუდია 14 წლისა იყო ის, ოდესღაც ქართულ მიწაზე დადგა ფეხი. Და არაუმეტეს 16 წლისა, როდესაც ის შემოვიდა საქართველოში. Და გარდაიცვალა ის სულ რაღაც 42 წლისა. Და თელმა ერმა მას უწოდა დედა. 42 წლის ადამიანს ქართველმა ხალხმა უწოდა დედა. დედობა ეს არ არის ასაკიდან გამომდინარე. დედობა არის მისი შინაგანი ქრისტეს ასაკიდან გამომდინარე. ის მან სრულ ასაკს მიაღწია ქრისტესი, როგორც პავლე მოციქული იძახის, რომ თავარია ადამიანმა ქრისტეს ასაკს მიაღწიო. ქრისტეს ასაკი ეს არის სულიერი ასაკი. ჩვენ როდესაც ფიზიკურად ვიბადებით, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ასევე უნდა დავიბადოთ სული წმინდაში. ჩვენ უნდა დავიბადოთ სულით ადამიანმა. ადამიანს შინაგანი ასაკი სხვა აქვს, სულის ასაკი, რომელიც მასში არის და მასში მკვიდრობს. და აი ღმერთმა ინებოს დღევანდელ დღეს, აი ამ ხსენების დღეს, წმინდა ნინოს ხსენების დღეს, ჩვენ გვწამს მართლმადიდებლებს, რომ არ შეიძლება ადამიანი პიროვნება, რომელიც აქ იყო, ეს ხალხი უყვარდა, ეს ხალხი შეიყვარა, ამ ხალხს უქადაგა, ამ ხალხის გულისთვის ბევრი ცრემლი, ბევრი ოფლი, სისხლიც კი დაღვარა ამ ხალხის ქრისტიანობაში მოსაქცეველად, ის მარადისობიდან არ ლოცულობდეს ჩვენთვის. შეუძლებელია, რომ პიროვნულობა თუ კი უნარჩუნდება ადამიანს და ეს ჭეშმარიტად ასია მართლმადიდებლური სწავლებით, შეუძლებელია მან დაივიწყოს საკუთარი ერი. როგორ შეიძლება ის ხალხი დაივიწყო, ვისთანაც შენ მთელი შენი შეგნებული ცხოვრება გაატარე, ის ხალხი, რომელიც შეიყვარე და ვის გამო შენ თავი დასდევი. აი ეს არის წმინდა ნინოს მოღვაწეობა და მართლმადიდებლობა ის საოცარი არის, რომ ჩვენ ამას ვგრძნობთ, ჩვენ გრძნობთ ამას, ნამდვილად გრძნობთ ამას, მის შეწევნას და კიდევ ერთხელ ვევედრებით მას, რომ შეევედროს ღმერთს, შეევედროს უფალს ჩვენს იესო ქრისტეს იმ დიდი სიყვარულით, რომლითაც მან შეიყვარა ოდესღაც ეს ერი და საქართველო, კიდევ ერთხელ გუმხურვალეც თხოვოს, რომ მისი განათლების ქვეშ მყოფი ქართველი ერი ისევ ხელმეორედ მოექცეს და ისევ დაადგეს ქრისტიანული ცხოვრების გზას, ისევ დაადგეს სახარებისეული ცხოვრების გზას. ახლა დღეს ჩვენ რომ შევძლოთ, ეს არის ჩვენი სურვილი, ეს არის ნამდვილად ჩვენი სურვილი, რომ ესე იყოს, მაგრამ ჩვენ რა დავახვედროთ? თქვათ და წმინდა ნინომ და ჭეშმარიტად ასია, ევედრება ღმერთს და ეუბნება, რომ უფალო შეიწყალე ჩემი ერი, შეიწყალე კონკრეტულად აი ეს ადამიანი და კონკრეტულად თქვენზე ევედრება, აი ჩემზე ევედრება, რომ უფალო იესო ქრისტე შეიწყარე ეს მამა გიორგი, მოკლე და დაეხმარე. მაგრამ აქ ის მის კითხვა, უფალი ეკითხება, რომ მამა გიორგი რას აკეთებს ამისთვის? მამა გიორგი აკეთებს რამეს იმისთვის, რომ მას მე დავეხმარო? Და ნებისმიერი ჩვენთაგანმა რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ღვთისმადლი ნამდვილად მოსული იყოს ჩვენზე? Ну ფიქრობთ იმას, რომ ღვთისმადლი მოდის აი რაღაცა გაურკვეველ სივრცეში. Აქ არა, ადამიანის გულთან მოდის, ადამიანის გულში სამკვიდრებლად მოდის, ესე იგი სულიწმინდის მადლი. და ის არის, რომ ცვლის ადამიანს და რასაც ჩვენ ვეძახით, მოექცეს ადამიანი. მოქცევა ამას ნიშნავს, რომ ადამიანში ღვთისმადლმა დაიწყოს მოქმედება. და უნდა გაიაზროს ადამიანმა ერთი ესეთი რამ გასააზრებელი, რომ არ არსებობს არც ერთი აზრი,
ნაზრევი, არც ერთი გზნობა, რომელსაც იგზნობს ადამიანი, არც ერთი საქმე, რომელსაც გააკეთებს ადამიანი, რომელიც ღმერთის მადმოსილების გარეშე იყოს. ვერ შეძლებ ადამიანი სახარების მცნების აღსრულებას, თუ კი ღვთის მადლი არ შეეწი ადამიანს. ეს ყველაზე მეტად დავიმახსოვროთ, რომ ყველანაირი სიკეთის წყარო არის ღმერთი და მხოლოდ მას შეუძლია ჩვენი ხელით, ჩვენი მეშვეობით სიკეთე გააკეთოს, ჩვენს მოგვიტანოს სიკეთე და მოუტანოს მოკლედ სიკეთე ჩვენს ერს და აი უნდა ვიცოდეთ ასეთი რამე, რომ ადამიანს აი ღვთის მადლი ეცხადება მხოლოდ და მხოლოდ დაბალ ადამიანებს. აი დაბალი, თამდაბალ ადამიანს ეცხადება ღვთის მადლი. ხოლო და მხოლოდ თამდაბალ ადამიანს, ხოლო და მხოლოდ შინაგანად მყუდრე, მშვიდ ადამიანს შეუძლია ღვთის მადლის მიღება. შეუძლებელია, ისე იგი გაშმაგებულ, შეუძლებელია ჩავარდნილ ადამიანს ფოჩი და ისე იგი შინაგან ორომტრიალში ღვთის მადლის მიღება. ვერ იღებს ასეთი ადამიანი, არ არსებობს რომ მან მოკლედ ღვთის მადლი მიიღოს და აი სახარებაშიც არის მათე მოციქულის მე-11 თავის 25 მუხლი არის და ეტყოდა იესო და თქვა: აღგიარებ შენ მამაო, უფალო ცისა და ქვეყანისაო, რამე თუ დაფარე ესე ბრძენთაგან და გამოუცხადე ესე ჩვილთა. ჰე მამაო, რამე თუ ესრეთ სათნო იყო შენს წინაში. ანუ ბრძენი ადამიანი, გონებით მიხვდით, ინტელექტუალი ადამიანი, რომელმაც წაიღო დღევანდელი მსოფლიო, ყველანი რაღაცა ჭკვიანობისა, ყველანი რაღაც იმის როლს მოირგებენ ხოლმე თავის თავზე, ამიტომ ღვთის მადლის გარეშე რჩებიან. და ღვთის მადლი როდესაც არ არის, სახარებისეული მცნების აღსრულებაც არ არის. შეუძლებელია უფალმა დაფარა ბრძენთაგან და გამოუცხადა ჩვილებს, დაფარა მცოდნეებისგან და გამოუცხადა უბრალო მეთევზურებს, რომელთაც უბრალო თავდაბალი და მორჩილი ადამიანები იყვნენ. ანუ მათ გამოუცხადა ღვთის მადლი და არა იმათ, ვინც სიბრძნითი ისე იგი იქადოდნენ. ამიტომ მაცხოვარი ძახის, ამ პარტავანთა, ეს ფსალმუნი ძახის, ამ პარტავანთა შემუსრავს ღმერთი, ხოლო დაბალთა მოსცის მადლი. და აი დღევანდელ დღეს როგორ არის, იცით, ჩვენ უნდა ვიფიქროთ ერთ რამეზე, რომ თუ კი ჩვენც უბრალოდ ღმერთს ვეძალავებით იმაზე, რომ მიუხედავად ჩვენ გვაქვს რაღაცა გაკერპებული ჩვენი გონება და ჩვენი ცნობიერება და მაინც ვითხოვთ ღვთისაგან მადლს, ამ მადლს ადამიანი ვერ იღებს, მიხვდით? ანუ არაფერის უკან არ დგას, უფალი გვეუბნება სამი რამ არის ესეთი, რომელსაც თვითონვე გვაუწყებს სახარებაში: რამე თუ მშვიდ ვარ და მდაბალ გულითა, სიმშვიდე და სიმდაბლე, და იძახის იყვენით მოწყალე, ვითარცა მამა თქვენი მოწყალე. ანუ გულმოწყალე უნდა იყო ადამიანი და შენდობის უნარი უნდა ქონდეს ადამიანს, გულმოწყალების უნარი უნდა ქონდეს. აი ეს სამი თვისება, რომელსაც პირდაპირ გვეუბნება ქრისტე, რომ ამ თვისებების მატარებელი შეძლებენ ღვთის მადლის მიღებას. და აი ეხლა წეღარაც ვახსენე, რომ ვეუბნები უფალო წმინდანინო ევედრება ღმერთს, რომ აი მამა გიორგის მიეცი მადლი, მაგრამ მეუბნება, რომ სამი რაღაცა დაუბარე მას, რომ იყავი მშვიდი და მდაბალი და იყავი გულმოწყალე და არ შვება ეს მამა გიორგი, არც სიმშვიდე აქვს, არც სიმდაბლე აქვს, არც მორჩილება აქვს და არც გულმოწყალე არ არის და რანაირად მივცე მას, მე მივეცი მას მცნებები. თუ კი ის ამას გააკეთებს, მე მასთან ვიქნები აუცილებლად და ასევეა ჩვენი ერის მდგომარეობას. გაამპარტავნებული, საკუთარ ჭკუაგონებაზე მინდობილი საზოგადოება ვერასოდეს თავისთავად ვერ მოიხვეჭავს ღვთის მადლს. და ნახეთ როგორ არის ახლა, აი თავისთავად რა ხდება. ეს ამპარტავანი აზროვნების ადამიანები, რომელიც ჩვენშიც არიან, იცოდეთ, ჩვენშიც არიან ესეთი ადამიანები, რომლებაც გაამპარტავნებული ამ გონებით უნდათ ღვთის მადლის მიღება და ძალაობენ მაინც, რომ არა, ღმერთი მაინც მომცემს მადლს. სახარების წინააღმდეგ, ქრისტეს მცნების წინააღმდეგ მიდიან და მაინც ისე იგი იძახია, რომ მე თუნდაც ნახე როგორი ცოდნა მაქვს, ისტორია ვიცი, ეს ვიცი, ის ვიცი და სიმდაბლე არ გააჩნია, არც სიმშვიდე გააჩნია, არც გულმოწყალება გააჩნია ადამიანს და საიდან ღვთის მადლი მასთან? ანუ ძალადობს ასეთი ადამიანი და როდესაც გახსოვთ როგორ არის, რომ მას უნდა მაინც ღვთის მადლის მიღება და როგორ რას ემსგავსება, იცით, ეკლესიის წიაღში არის ასეთი ცოდვა, სიმონია, გაგიგიათ?
Simoni არის აი საქმე მოციქულთას თუ ვინმე კითხულობ, იყო მოციქულები, როდესაც შევიდნენ ერთ-ერთ დასახლებაში, ნახეს რომ ისე იგი ღვთის მადლი ამ სიმონ მოგვიიყო ესეთი სიმონ მოგვი, მოგვი ნიშნავს აი რო არის ამ კითხავები და მოკლედ რაღაცა ეს არაცმინდა სულებთან ურთიერთობის მქონე ადამიანები და ამითი რო აკვირვებენ ადამიანებს და ის დასახლება დაპყრობილი ყავდა ამ სიმონ მოგვს და როდესაც მოვიდნენ მოციქულები და ახარეს მოკლედ ადამიანებს სულიწმინდის მად ანუ ქრისტეს განკაცება და აღდგომა ანუ მათ სულიწმინდა მისცეს მათ ხელი დაასხეს და სულიწმინდა მიიღეს და ეს სიმონ მოგვი ეუნება მათ რომ დაინახა რომ ესე მიეცემოდა მადლი მივიდა და ფული შესთავაზა მათ ანუ ფული შესთავაზა რომ მომეციტო მეცო ეს ღვთის მადლიო რომ მეც ვისაც დავადებო ხელსო მოკლედ მას მანაც მიიღოსო ეს მადლიო და ამიტომ ეკლესიის წიაღში დარჩა ესეთი ცოდვა სიმონია ფულის ან ნებისმიერი რაღაცა საშუალებით მიიღება რაიმე წოდებისა ეს იქნება სამღვდელო წოდება თუ ეს იქნება სამონაზვნო წოდება და ეს მხოლოდ ასე არ არის მხოლოდ იოლად არ არის ეს რომ უბრალოდ ფულზე არ არის აქ ლაპარაკი აქ არის არასწორი დამოკიდებულები და არასწორი მიდგომით ღვთის მადლის გამოთხოვა ადამიანმა რომ გამოითხოვა რომ მაინც მომეცით ეს მადლი ნახეთ რა შეუნება ისე იგი რას ეუნება მას პეტრე მოციქული რამე თუ სიმწარეთ ნაღვლისა და თანაშეკრულ ცოდვით აქ ხედავ შენ რამე თუ ხარ ანუ ნაღვლით ახარ ანუ სიმწარეთ ცოდვით ახარ შეკრულიო ახლა შენო და შენო ღვთის მადლს ითხოვო და მოკლედ ის განეშორა ეუნება რომ სინანულისკენ მოუწოდებს მას რომ შეინანეო ეს ყოველივეო თუ გინდა რომ შენ ადამიანმა ეს ყოველივე მიიღო და ინახეთ როგორ არის მერე როდესაც აი ადამიანები რომლებიც ახლა ჩვენთან არიან ანუ ეკლესიაში არიან ზოგი ადამიანი იღებს მერე სამღვდელო წოდებას ზოგი სამონაზვნო მაინც უნდა ეს მადლი მაინც უნდა როგორმე ანუ ესე ნაჩუნდება გონება მაგრამ მაინც უნდა ეს მაინც უნდა მიაღწიოს და მას გონია უკვე რა რომ როდესაც მე აი ჩემ თავზე ვიძახ როდესაც მე სამღვდელო იმას ჩავიცმევ მე ღმერთი მადლს მომცემს როდესაც მე სამონაზვნო შესამოსელს ჩავიცმევ ღმერთი მადლს მომცემს და ამ შემთხვევაშიც არ გაძლევს რატო იმიტომ რომ თუ არ ხდები შენ თანდაბალი თუ არ ხდები მშვიდი და თუ არ ხდები გულმოწყალე მაშინ უფალი იმ მადლს მაინც არ გაძლევს ადამიანს. და აი ეს რა სადაც არ უნდა იყოს, რა პოზიციაზეც არ გინდა იყოს ეკლესიაში იქნება თუ ეკლესიის გარეთ ადამიანი ღვთის მადლის მოცემა მისთვის არ არის. ანუ რაც არ უნდა ჭკვიანი და რაც არ უნდა მოკლედ იყოს ადამიანი თითქოს მოგეჩვენოს რომ გონიერი არის და ასე რაღაცა მოქმედებს და აი შემდეგი ნაბიჯი უკვე არის ეს, აი ესეთი ადამიანები. ადამიანები, რომლებსაც არ უნდა თამდაბლობა, არ უნდა მორჩილების განცდა შინაგანი, არ უნდა სიმშვიდი, არ უნდა გულმოწყალება, ნებისმიერი სახით ცდილობენ, რომ მაინც მიიღონ ეს მადლი, ზოგს ისე დაეხვევა თავრო, რომ სამდელო წოდებასაც იღებს და მერე ტანჯავს ეს სამდელო წოდება მას და ის სამონაზვნო ხარისხის ტანჯავს მას, იმიტომ რომ ნახა, რომ უბრალოდ ამ შესამოსლის უკან არ არის მადლი, არამედ მადლს ღმერთი აძლევს მხოლოდ და მხოლოდ ადამიანს, თუ კი ის ცნებას ასრულებს, რაც ჩამოთვალეთ და შემდეგ იწყებს რა, შემდეგი არის სასწაული მოლოდინში. აი უკვე ახლა იწყება სასწაული, არა, სასწაული ხდება და ასეთი ადამიანები ვითომ სასწაულებს აღასრულებენ. თვითონ იწყებენ რაღაცა თითქოს სიმას და ამ სამღვდელო იმაში რომ რაც არა აქვს იმის წარმოჩენა უნდა დაიწყო. არა მაქვს მადლი, მაგრამ რაღაცა იმიტაცია ხო უნდა შევქნა რომ აქვს მადლი. იმიტომ რომ მღვდელი ვარ. და ხო უნდა შევქნა ესეთ იმიტაცია და ამიტომ იბადებოდა ეკლესიის წიაღში იმ ადამიანებთან იმ ადამიანების რიცხვი რომელთაც ეს ღვთის მადლი სინამდვილეში არ გააჩნდა მაგრამ ის რაღაცა აი ასეთ რაღაცებს აღასრულებდა და ხალხი მათ მიყვება ხშირად ნახეთ სასწაულს ახდენს ნახე ის სასწაულს სვიმონ მოგვი მაგაზე უფრო დიდ სასწაულებს აღასრულებდა მაგრამ ის იყო წარწმედის ძე ამიტომაც ჩვენ უნდა შევეცადოთ აი რატო საუბრობ დღეს ამაზე წმინდა ნინო როდესაც შემოვიდა ამ იმაში საქართველოში ხო აი მადლი მოიტანა ის სულიწმინდისა მე მინდა რომ ყველამ გავიაზროთ ეს პირველ რიგში მე როგორც მღვდელმა ყველამ სამღვდელო და სამონაზვნო წოდების ადამიანმა ყველა თქვენთაგანმა გავიაზროთ ეს რომ თუ კი ჩვენ ეს არ შევცვალეთ რა რთული იყო წარმოიდგინეთ მეფე და დედოფალი ესეთი მეფე და დედოფალი წარმართობაში მყოფი დედოფალი შეცვალე ისე რომ მათ ქრისტეს ჯული მიიღონ
თქვენ წარმოიდგინეთ რა მუშაკობა შეძლო წმინდანინო, როგორ გადატეხა მასში. Ara ეს იყო სულიწმინდის მადლის მოქმედება და ეს იყო მისი თახსულებული სასწაული, როდესაც მირიან მეფეს დაუბნელდა, როდესაც ნანა დედოფალი ისე იგი დასნეულდა. აი ეს იყო მისი, ეს იყო სულიწმინდის მადლის მოქმედება და დღეს ჩვენ ყველანი ქართველი ხალხი 21 საუკუნეში ვართ ქრისტიანები და ამიტომ მე ამას ვისურვებდი, რომ აი წმინდა ნინოს ლოცვით და მეოხებით აი ეს ამაზე დაგვაფიქროს დღევანდელ დღეს, რომ მადლი უნდა მივიღოთ ჩვენ. Ღვთის მადლის გარეშე არაფერი არ გამოვა ამ წუთისოფელში. Შეუძლებელი ადამიანმა რამე კეთილი აკეთო საკუთარ თავისთვის და სხვა ადამიანებისთვის და ღვთის მადლი კიდე უფალი პირდაპირ ამბობს სამ თვისებას დაიმახსოვრეთ კარგად. Შვიდ ვარ და მდაბალ გულითა და იყვენით მოწყალენი ვით არცა მამა თქვენი მოწყალე არს. Და იყვენით სრულ როგორც მამა არის სრული. Ანუ ეს არის ჩვენი მცნებები, თუ კი გვინდა ჩვენ მადლი მივიღოთ ღვთისაგან და აი წმინდა ნინოს ლოცვით, როგორიც თვისებებიც მას ჰქონდა, მორჩილებისაც, სიმშვიდისაც, გულმოწყალებისაც, სიმდაბლისაც, აი ეს მომადლოს ჩვენ სერს და ერთგულება მოგვანიჭოს წმინდა ნინოს მსგავსად, ქრისტეს ირო 42 წლის ადამიანმა შეძლო ამხელა ერმა დაუძახოს მას დედა. Რასაოცარი არის ამდენი ხალხი, ამდენი ჭკვიანი ხალხი, რაღაცა ისეთი ინტელექტის მქონე ადამიანები, ყველანი ჩვენ მას ვეძახით დედა ნინოს და შეგვეციოს დედა ნინოს ლოცვა და მეუხება ღვთის წინაშე. ამინ.